მოგესალმებით მეგობრებო, დაკემრუდით მორიგი Brawl Stars-ის ვიდეოთი და მოდი განახებთ ჩემ აკაუნტს, თვითონაც ხედავთ უკვე რაც არის აქ. ზაფხულში უფრო მოვხოდავ ჩემ აკაუნტს. თითქმის რაღაცები უკვე აღებული მაქვს, ჩემი კლუბი ეს არის, არ ჯორჯია. და მოდით ვითამაშოთ, რა ვითამაშო? ნეტა რა ვითამაშო, რა უნდა ვითამაშო, სხვა რა გზა მაქვს, ყველა ვარიანტში სოლო უნდა ვითამაშო, მაგრამ მოდი სოლოს ვითამაშებ. ავი კედლებიანი მაპია და წესით აქ ამ მაპზე კარგი უნდა იყოს. დაგი, მაგრამ არ ამგონია ეხა აქ დაგით კარგად ვითამაშო მე, ამიტომ მოდი ისევ ჩესტელი იყოს და წავიდეთ ჩესტელით. ხო და რას ვიტყვი? მოკლედ რანკედის მოთამაში დიდად არ ვარ მე, მაგრამ მეზიზღება რანკედი. რენდომები შევდივარ რანკედ მატჩში და რა ხდება თქვენ რა ხდება უკვე გამოიცენთ თქვენ თვითონ რა ხდება. შევდივარ, ნუბები თამაშობენ, მე ზნაო ვაქერიებ, მაგრამ აზრი არ აქვს. მაგიტო 5500-ს ვერავედი წინა და 5 და ეხლა რავი 6000 შევიჩალიშებ როგორმე რო ავიდე პროსტა. ეგეც რო ლამაზად იყოს თამაში თორე. დიდი არაფერი. მაგრამ არ მოვხსნა რანკედი. კაროჩე ხა ამას რაც ჯანდაბა უნდა, მოდი ეხლა აიგრე. ტესტერი overpowered-ია ხალხო ამ მეტაში. მაგრამ MZ მიუხედავად იმისა, რომ დაასუსტეს, მაინც ზედმეტად ძლიერია. და მოდი ესეთ რაღაცას გავაკეთებ ახლა მე. აქეთ მხარეს გადმოვალ. და ამ პრინციპში ჯერჯერობით არაფერს ვიზავ, მოდი. ესე ვიქნები დავრჩები ცოტა ხანი. ვაიმე ღმერთო! მოკალი. უუ! მეორეც! Doing it for the love. What will it be? ხო გითხარით, MZ არის OP ამის კარგი, კაროჩე რა. ესეთი ტემპით თუ გავაგზავნე ძმაო 100,000-ზე რავი. ზაფხულამდე ვერავალ ბოლო-ბოლო. აუ, ტონტი არ არის რო ეხა ესეთი მოთამაშეები შო. აი, ეხა ნუბები ხდებიან პროსტა. რაზე ვიხდებიან ნუბები, რაღაც მერე განახებთ. ფრიკია პროსტა მე არ ვიყენებ, მას ვერ ვიყენებ თომე. ოუ, შიტ. მოკვდა. Let's go, გავხსნათ ხუთი. ჩესტერი ძმაო პრაიმში 2022-ში იყო და всё, ბორჩა. ეხლა პრაიმში არის კლენსი, პირსი და კიდე აი რა მაგრამ გაიგეთ კლენსი, პირსი და შმიქსი. ოპა! ვაიმე ავაცილე! ნუბი ვარ! არ მაინტერესებს. ვაიმე, ვაი! ოხ შენი. არა ძმაო, ამ იმის პატარა რაღაცეებმა, რავი, ტვინ წაიღეს რა. ოპა, ეხლა უყურეთ. როგორ განადგურდება ედგარი? წავიდეთ play again-ზე. ჯერჯერობით ამი პრესტიჟ 2 მაქვს და ზაფხულისთვის გეგმავ რომ დაახლოებით მქონდეს 30 პრესტიჟ 2, ანუ 130,000 და და რანკეტში 6,000 გავქაჩო ალბათ და მისტრიკზეც რაღაცას ვიჩალიშებ რა ერთი 100 რო ავქაჩო მისტრიკი კარგი იქნება. ცოტა რაღაცას დავამგზავნო აკაუნტი რა. თორე რა ვიცი. წლის ბოლომდე თუ ერთი 150,000-ზე ავალ, სულად უკეთესი იქნება, მაგრამ რავი, ნახოთ როგორი წავამოვლენები, მაგას უკვე შემდეგში გავიგებთ. ახლა მოდი ვითამაშოთ და კონცენტრირდეთ თამაშზე. მოკლედ ჯერ ვერაფერს ვერ ვიზავთ. თუ არ შეხვდეთ ჯერ აზრი არ აქვს. ჯობია ამ ბოლოს გავაკიდოთ და რამე დავაბულინგოთ. აჰა, ეხა მე მან ამას გონია რომ მე მან მივალ. პონტი არ არის რომ მე მან მივიდე, იმიტომ რომ გაჯეტს დაამატებს სუპერ სუფა დააივსებს და ეგ არის. მოდი, აჰა, ერთი და ოპ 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 გავარტყი, ოპ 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 გაიქცა, ფაკ, გაიქცა. აი არა უშავს. What will it be? მოდი ჩვენ მეორე ბუს არ შევაყიდოთ ჩვენ ფერით. მოდი გავუშვათ. Oh my god. Oh my god. Oh, კაი რა, ვერ დავინახე წეყა რო გაშიშდა ჩემი მეთქი ლუგი სუპერი ვინც და. I love that. კარგი არა უშავს, მეოთხე ადგილი არ არის ცუდი, მაგრამ ჩვენ გვინდა ერთხელი რომ მაინც მოვიგოთ და პირველზე წეღან არ გავედი პირველზე. მეც მაგარია. წეღან გავედი პირველ ადგილზე და ეხლა ვიძახი ერთხელი რომ მაინც მოვიგოთ. კარგი, რა ვიცი, რაღაცა ჩემმა აჯანდაბაჭის პროსტა არ ვიცი. რავი, ერთხელი რომ მაინც რაღაცა მეორე ადგილზე გავიდე, ეგრევე მიგეცა რა პონტია, მე მგონი ეგრე მუშაობს, სანამ პრესტიჟი 2-მდეა ხვალ. აჰა, მოდი ეს მოკლად ვთქვათ. მე რა სკინი ვიყიდო, მერე დააწერეთ კომენტარებში, რომელი სკინი ვიყიდო, იმიტომ რომ მოგროვებდი და 1-200 ჯემის ფარგლებში რა სკინი ვიყიდო. არ ვიცი, ჯერ არ მომიფიქრებია, მაგრამ აბა ვნახოთ. ბუმ ბამ ბამ. მოკვდა. პროსტა ეს ცუდი სუპერი მაქვს ძალიან. What will it be? ეს ცუდი სუპერია. მოდი. ჩემი კილი იყო. აი მაგის გამო მოკვდები შეას. What will it be? არასწორო, აი. სხვა სხვა უნდა მეთქვა, მაგრამ არასწორო იყო ეს. და როგორც ხედავთ მეგობრებო, მოვიგე ეს ხელიც. და პრინციპში მოდი ეს 500 ავიღოთ. რატომაც არა და რა გვაქვს გასახსნელი? 1000 კოინი. 1000 კოინი. აბა ამ 1000 კოინად რას გავაკეთებთ თქვენი აზრით, მოიცადე აბა ერთი. არა, PowerPoint-ები არ მაქვს, PowerPoint-ები არ გვაქვს, ამიტომ ამ 1000 კოინით გავაკეთებ, რას გავაკეთებ აბა ერთი წუთი. ვერაფერს დავაპგრეიდებ, პრინციპში PowerPoint-ები რო არ მაქვს. ერთ ვერაფერს ვერ ვიყიდი ამას. ზე ემნია ერთი აი ეს 2000-იანი გიარი ვიყიდო. მაგრამ რა ვიღათმიდა ჯერ. კაჩი, არ ვიცი რა. ეს ბრაუპაშიც აი ამ გასაღებს ვინახავ. რო რამე ბლინგებმა მერე არ ანუ ტყუილა არ ვიყიდო რა პროსტა. ვინახავ რომ რამე ბანძის თუ იყო ბლინგებზე ახალი და არ მომეწონოს, ტყუილა არ ქონდეს დახარჯული და ეგრე არ დავრჩი. ამიტომ რა ვიცი. და შოპშიც ნახეთ რა ხდება. ყველანაირად ცდილობენ რომ ბლინგი დაგახარჯინო რა. კაჩი, მაგარი აპდეიტი გამოდის და ჯობია რომ ბლინგები არ დახარჯოთ რა. ან თუ რამე სკინის ყიდვა გინდათ, იმიტომ რომ მერე ბლინგებად ვეღარ იყიდით, ფაქტობრივად სანამ ბანდლში არ გამოვა, ანუ ერთიან შეკურაში სანამ არ გამოვა, ასე რომ ვთქვათ, ქართულად. და სწორედ ამიტომ თუ გინდათ იყიდეთ, რა ვიცი. აი ვაფშე ყველაზე ნაღი აი ამ სკინის ყიდვას ფიქრობ მერე რა, ჯემებს რო ავაგროვებ. ბრიუს ნიტას. ამან სკინია პროსტა. რა მგონი აი ეს ჯობია რა. აი იქნებ მინდა რომ აგროვებული ჯემებით ვიყიდო. ეხლა ვერ გეტყვით რომელი სკინია. აგროვებული ჯემებით სავარაუდოდ დავითრევ. აი ამას არის ნანი. აი ვიცი ნახოთ რა. აი გავაგზავნოთ ისევ ჩავართოთ ეს ხელიც. რეი ბრაუსტასი. YouTube-ზე რა ვაკომენტარე რეის კომენტან რეის ვიდეოზე და ტიპმა დამირეპლაია ძმაო, ხო არ მეკაიფი, ტიპმა დაარეპლაია. მაგასაც ვნახავ უჭველი. მაგასაც ვნახავ მოიცა ეს ხელი მორჩეთ ჩემი კაი რეიმ დამირეპლაია. რეი ხალხო, ინგლისელი იუთუბერია, ამერიკელია თუ სადაურია არ ვიცი, პროსტა, მაგრამ მაგარი იუთუბერია, ბევრი გამომწერი ყავს და ეხლა თუ არ გავჩუნდი მოვკვდები, ამიტომ გავაგზავნე გავჩუნდი. მოდი. და ცხნერი სპაიკი გაიჩნდა. არც დავი აი შოკოლადი და რამეს არ დავი. პირდაპირ ცხნერი, რაც არის იგი არის ძმაო. ეხლა ეს მეორე იმას გაგიჩნდა. სპაიკ არა, ეგეთი არა აქვს ალბათ. რომ სპაიკმა უკვე წაიღო ბაზამდეც ვერ მივდივარ რომ მოუკლა. აჰა, სუპერია, ავსო ეხი გამომირაშავს და გამიხევს იქაც. ან თუნდაც აი ეს გამპალი სირიუსი გამიხევს იქაც. I'm only joking. გახურე საქმე. What will it be? და მოდი ზოგი აქ მხარეს გადავინაცვლოთ. თორემ აბა უხდა და არავინ არ იკაცშვილი აქა. What will it be? უკლა სპაიკი იმალება. Shit სპაიკი. მოდი ცოტა წინ დავიდეთ. აქ ბროკია. წინ სპაიკი. I'm only ზევიდან კი joking. მაქ სპაიკი. ქვევიდან პური მაშინ მოტოცნიკი ჰოტ-დოგი გამომივა დავაი მოკვდი. ბანი. აი ვიცი უკვე ერთ ბოდავ, მაგრამ ვა ეხლა მე მგონი აქეთ მხრიდან წავიდეთ. მე პირდაპირ არ გადავეყრები რა. ძალიან ცუდი იქნება. Fuck. არა უშავს. რამდენი თასია ეგ? 16. ანუ გამოდის დაახლოებით, კაი. მოდი ვნახოთ აბა რა დაგვიკომე. კარგით, მოდი ერთხელიც ვითამაშოთ ბარემ და მგონი მაგ ერთხელს თუ მოვიგებთ, მომემატებოთ 18 თასი და პირდაპირ 80100 თასზე ავალ. მოდი ვითამაშოთ ეს ერთხელიც. რატომაც არა, აქ რა ხდება? პრინციპში არაფერი არ ხდება. ხო და რა ხდება YouTube-ზე დამირეპლაია Rain. ანუ ეს ახალი boss fight-ი გამატეს რაღაც Maze-ის boss fight-ი, Dragon Maze რაღაცა. მაგის დაშს, ანუ წინ რო მიდის და გაგდებს უკან. მაგას აქ უცნაური ამბების დროს დამატებული დემოგორგონის დაშის ხმა. ანუ რა ისინი არიან, ჩემ მექაგოძილას იმას რომ დემოგორგონის დასმის ხმა აქვს და პირიქით არის მე მგონი, ხო ეგ? მექა კი არა, მექაგოძილას ხმა აქვს იმას, დემოგორგონის ნიტას სკინი რო არის, აი დასტინ ნიტა რა, ეგ მაგას. ხო და რა ვიცი რა, მაგარი არა ბაკსტარსია მე მგონი მართლა. ბაკსტარს. ძმაო, რავი 2021 წლიდან ვთამაშობ ამ თამაშს და ამდენი ბაგი ცხოვრებაში არ ყოფილა ამ თამაშში. ელოქსი 300,000-ზე ადის ალბათ, და ავაყრე. სამუელ. მოდი ფრთხილად ვიყოთ. აბა. ის სუპერი რაღაც მივაყოლი ნეტა ჰა. ვაფშე არ უნდა ეგ სუპერი. პროსტა თავი დავიზდი. ვახ. კიდე ნუბია და ვერ გამარტყა. მოდი აქ ჩემი კაი. მოდი. მოდი გოუთისკენ. გოათ. კარგი. მოდი. ეს მოკვდა. ეს მოკვდება ეხლა. ნაჯია იმას მოკლავს და მე ნაჯიას მოვღებ ბოლოს. და არ მოკვდა ბიჭო. არ მოკვდა ეს დიდ დანაპირები. აი ხა კიდე მე მოვკვდი. შენი არა უჯს მაინც ავედით. და ნახვამდის ჯიგრებო. გამოიწერეთ არხი,